მადლობთ ბატონო ვარჩო. მინდა გამოეხმაო რომ ქართული ოსნების სახელით ამ მოვლენებს რომლებიც განვითარდა გასული ორი კვირის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში. პირველი მინდა შევეხო წყალტუბოს თემას. მოგეხსენებათ, უპრეცედენტო ინიციატივა იქნა გახმოვანებული ჩვენი პარტიის ლიდერის ბატონი ბიზინა ივანიშვილის მხრიდან. ჩვენ მიჩვეული ვართ რომ როდესაც საქმე ეხება ბატონი ბიზინა ივანიშვილის ქველმოქმედებას, მის ინიციატივებს, ვისმეთ 1000 სულელებს ოპონენტების მხრიდან, თუმცა ამ შემთხვევაში მათი ოპონირება იყო აბსოლუტურად გაუგონარი. ეს არის ინიციატივა, პროექტი, რომელსაც არათუ არანაირი ხინჯი არ აქვს. ეს არის ინიციატივა, რომელიც ითვალისწინებს წყალტუბოს აღორძინებას, უპრეცედენტო აღორძინებას და ითვალისწინებს წყალტუბოს ქცევას საერთაშორისო მასშტაბის უმაღლესი სტანდარტების კურორტად. აქაც კი შეეცადნენ ჩვენი ოპონენტები, რომ მოეძებნათ გარკვეული ბრჭყალებში არგუმენტები იმისათვის, რომ არ დაეფასებინათ ეს ინიციატივა. ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენ ოპონენტებს რეალურად არ უყვართ ჩვენი ქვეყანა, არ უხარიათ არანაირი წარმატება, არანაირი სიკეთე და პირიქით წინ ჩვენი ქვეყნის განვითარება და წარმატება. რაც არის სიცრუეზე აგებული და ჩვენისით რო ეს პოლიტიკური ძალა არის მთლიანად სიცრუეზე აგებული, არის განწერული, რა თქმა უნდა, მხილებისთვის და არის განწერული წარუმატებლობისთვის. ეს არის ნამდვილად საცოდავი პოლიტიკური ძალა, რომელსაც არ აქვს არც სამშობლო და არც ღმერთის არასამს. რაც შეეხება ღმერთის რწმენას, ამ თემაზე აუცილებლად განსაკუთრებული აქცენტი უნდა გავაკეთოთ. ჩვენ ვიხილეთ გასული ორი კვირის განმავლობაში უპრეცედენტო შტურმი ეკლესიაზე და პირადად პატრიარქზე. ამაზე მეტყველებს ლიდერების, მათი ლიდერების მესიჯები და მე ციტატებს არ მოიყვან იმის გამო, რომ დრო არ მეყოფ უბრალოდ ამისთვის. ფეისბუქზე ათასობით ნაციონალის უპრეცედენტო შტურმი პატრიარქზე და ეკლესიაზე. ნაცების საიტები შეგიძლიათ ამოიღოთ სათაურები, როგორი შტორმი ხორციელდებოდა ეკლესიაზე და პატრიარქზე, და ასევე ნაცმოძრაობის სატელევიზიო საშუალებები, მათი მარგინალური პარტიული ტელევიზია ახორციელებდა მიზანმიმართულ შტორმს ეკლესიაზე. მარტო სათაურების მოყვანაც არის საკმარისი. მოძალადე მღვდლები, საპატრიარქოში რუსული გავლენა ძლიერდება. საქმე უნდა ყოფილიყო უკრაინისკენ, მაგრამ წავიდა უკანისკენ. რუსოფილი მიტროპოლიტი დაწყევლილთა სია, თავზარდამცემი მხილება, მღვდელმთავარ სექსუალურ შევიწროებაში ადანაშაულებენ, პედოფილიის ბრალდება. ქრისტეფორე სინოდის წევრების მხრიდან მუქარაკესზე საუბრობს, მუქარა დანაშაულის მხილებისთვის, მამათმოლობაში დადანაშაულებული ეპისკოპოსები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, თუ ვის ინტერესებშია და ვის მიერ არის მართული შეტევა და შტურმი ეკლესიაზე, პატრიარქზე, თუმცა რა თქმა უნდა ეს შტურმიც არის წარუმატებლობისთვის განწირული. მათ სცადეს 20 ივნის შეჭრა პარლამენტში და ხელისუფლების გადატრიალება და ეს მცდელობა დასრულდა ისე როგორც დასრულდა მათი წარუმატებლობით. ახლა ისინი ცდილობდნენ შეჭრას ეკლესიაში და ეს მცდელობაც ასეთივე წარუმატებლობით დასრულდება, იმიტომ რომ აქ დგას ხალხი, აქ დგას ხელისუფლება, აქ დგას ეკლესია, რომლებიც არის შეურყეველი და აუცილებლად დაუპირისპირებენ სათანადო პასუხს ასეთ პოლიტიკურ ძალებს. განსაკუთრებით შემაშფოთებელი იყო თავდასხმა პირადად პატრიარქზე, რომელიც 40-ზე მეტია უკვე ემსახურება ეკლესიის აღორძინებას და რომელიც ემსახურება ჩვენი ქვეყნის აღორძინების საქმეს. ჩვენ აქ ვიხილეთ იმ სულის რეინკარნაცია, რომელიც ასე გვახსოვს ჩვენ გასული საუკუნის დასაწყისიდან. ეს არის ბოლშევიკური სულის რეინკარნაცია. მათ რომ ქონდეთ ახლა საშუალება, ხელში რომ ქონდეთ ურუები და მაგრატლები, დაიწყებდნენ ეკლესიების გრევას და სასულიერო პირების გაკრეჭვას, თუმცა მათ აქვთ ახლა სხვა იარაღი და დღეს ისინი აუცილებლად ესროდნენ ილიას, იმიტომ რომ ისინი არიან ახალი დროის ორჯონიკიძეები და ახალი დროის ბერბიჭაშვილები. ეს არის ხალხის შეფასება ამ პოლიტიკური ძალის მიმართ.